Hi. Hello. Nice to meet you. Sit next to him so that I can. თქვენ ვიოს შემდეგ Especially now we have very tough times in We are very much looking also to experience in Balkan country which was maybe it is the same name. ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა ჩვენ ევროპელ კოლეგებთან. პირველ რიგში მადლობა უთხარი მათ ასეთი აქტიური ჩართულობისათვის, რომელიც ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არჩევნები იყო სამაგალითო ქართული დემოკრატიის კონსოლიდაციის თვალსაზრისით. ჩვენ გავუსვით იმას ხაზი, რომ ჩვენ ამ არჩევნებს, რომელიც თვისობრივად სხვანაირ გარემოში ტარდება, არ ვადარებთ შარშანდელ არჩევნებს. ჩვენ დღეს ვატარებთ ევროპული სტანდარტის არჩევნებს და აი ამასთან დაკავშირებით ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ კოლეგებთან. ბუნებრივია, ჩვენ ვისაუბრეთ იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რაც არის ადმინისტრაციულ საზღვართან მიმართებაში და მართულ ართების გავლებასთან მიმართებაში. მე ხაზი გავუსვი და ეხლაც მინდა ვთქვა, რომ რუსეთის სახელმწიფოს ევროპაში აუშენებია კედლები და მართულხა ართები. ეს სამწუხაროდ მათი ტრადიციაა. თუმცა არ მგონია, რომ ასეთი მართულხა ართების გავლება რაიმეს დადებითს მოუტანდეს თვითონ რუსულ საგარეო პოლიტიკას და დიპლომატიას და ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ხაზი გავუსვით იმას, რომ ჩვენი ევროპელი კოლეგების ძალიან აქტიური ჩართულობა და ძალიან მაღალ დონეზე ამ საკითხის წამოწევა, როგორც ჟენევაში, ასევე სხვა საერთაშორისო ფორუმებზე, არის ის, რასაც ჩვენ ჩვენი ბუნებრივი მოკავშირეებისგან ველოდებით.